ყველამ უნდა გადაწყვიტოს და ყველამ ერთმანეთს ხელი უნდა შეუწყოთ, რომ კარგად ვიყოთ და ეს ვერაგი მტერი როგორმე დავამარცხოთ. ეს 99 წლის ქსოვის ოსტატი მარობებოა. იგი ახალციხის სოფელ მუსხში ცხოვრობს. მარობებოს სოფელში სახელოსნო აქვს და ბავშვებს ქსოვას ასწავლის. გვეუბნება, რომ იმისათვის, რომ ბავშვებთან პირდაპირი ურთიერთობა კვლავაც ჰქონდეს, ვაქცინაცია აუცილებელია. ის უკვე ორი დოზით არის აცრილი. გადავიწყვიტე მე, რომ გამეკეთებინა ვაქცინაცია, რომ მე ვიყო კარგად, ჩემი ოჯახი, ჩემი შვილები კარგად იყვნენ, დავიცოთ წესრიგი. მე ჩემთან მომსვლელი, ჩემი მოსწავლე, ჩემი მეზობელი, ჩემი ყველაფერი, ჩემი მხრით ყველანი დაზღვეული იყვნენ, რომ მე კარგად ვიქნები და იმათ არაფერ დავადებას არ გადავდებ. ვაქცინაციის აუცილებლობაზე გვესაუბრება ბაკურიანში მცხოვრები 97 წლის ტრამპლინიდან ხტომის ოსტატი კობა წაქაძეც. მან აცრიდან რამდენიმე ხანში კორონავირუსი გართულებების გარეშე გადაიტანა. ფიქრობს, რომ სწორედ აცრის წყალობით შეძლო მან ვირუსის დამარცხება გართულებების გარეშე. ჩემი მოგონილი არ არის, ჩემზე ჭკვიანები არიან გენცვალე, ჩვენი დღევანდელი ექიმობა უმაღლეს დონეზე დგას, რატომღაც რაც მე ვიცი და რო იტყვიან და საჭიროს ჩათვლიან, ყველამ პატივი უნდა ვცეთ და თავად იმათი შრომაც დავაფასოთ და ჩვენი თავსაც გავუფრთხილდეთ. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის თამარ გაბუნიას თქმით, მას შემდეგ, რაც 60 წელს ზევით ასაკის კატეგორიის პირებისთვის 200 ლარიანი წახალისება მოქმედდა, ამასაკობრივ ჯგუფში ვაქცინირებულთა რაოდენობამ 100,000 გადააჭარბა. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში გვეუბნებიან, რომ მიმდინარეობს მოლაპარაკებები, რათა აღნიშნული პროგრამა მომავალ წელსაც გაგრძელდეს. ვინაიდან ეს წახალისება შეთავაზებული არის 31 დეკემბრის ჩათვლით ამ წლის ბოლომდე, ჩვენი დაავადებათა კონტროლის რეკომენდაცია, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სამინისტროსთან შეთანხმებით დაჟღერებული იქნება, რომ შეძლების დაგვარად გაგრძელდეს და რა თქმა უნდა სასურველი იქნება სხვა ჯგუფებშიც გაფართოვდეს, განსაკუთრებით სტრატეგიულად მნიშვნელოვან ჯგუფებში და ესენციური მნიშვნელობის მქონე ჯგუფებში. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, 60 პლუს კატეგორიის პირები აცრის შემთხვევაში 200 ლარიან დახმარების მიღებას შეძლებენ იმ შემთხვევაში, თუ 31 დეკემბრამდე მინიმუმ ერთი დოზით აიცრებიან. საქართველოში ხელმისაწვდომია სამი ვაქცინა: ფაიზერი, სინოფარმი და სინოვაკი.